მებით ყველას. დღეს გადავდივართ მესამე თავზე, ჩვენი წიგნიდან Grammaire en dialogue niveau intermédiaire. დღევანდელ გაკვეთილში საუბარი იქნება le passé récent და le passé composé. ანუ წარსული დროის ორ ფორმაზე, რომელსაც ქვიათ უახლოესი წარსული და წარსული შედგენილი. Un peu de stress au bureau. Ცოტა სტრესი ოფისში. დავიწყოთ დიალოგის კითხვა. Alani ambops. Henriette, vous n'avez pas répondu au message de Nicolas? Henrietta, თქვენ არ გიპასუხიათ ნიკოლას მესიჯზე? Henriette, mais si, je viens d'y répondre. როგორ არა? ახლა ხანს ვუპასუხე. Je viens de lui envoyer les chiffres. ახლა ხანს გავოგზავნე რიცხვები. Paul vient de me le donner. Paul-მა ცოტა ხნის წინ მომცა. Alain, Paul ne vous a pas appelé? Paul-მა თქვენ არ დაგირეკათ? Mais si, je viens de vous dire que si. Კი. ახლა ხანს გითხარით რომ კი. Paul m'a donné les chiffres ce matin. Des sont arrivés. Paul-მა მომცა რიცხვები ამ დილით, როგორც კი მოვიდა. რიცხვებში იგულისხმება სავარაუდოდ ან რაიმე ფინანსური ან ხარჯთა რიცხვა ან წლიური ანგარიში ან რამე მსგავსი. Bernard-ი შემოვერთ Bertrand-ი შემოვერთდა დიალოგს და ამბობს. Henriette, je viens de recevoir un mail de la direction. Henrietta, ახლა ხანს მივიღე იმეილი დირექტორებისგან. Nous venons de signer un gros contrat avec un client en Thaïlande. ჩვენ ახლა ხანს მოვაწერეთ ხელი ძალიან დიდ კონტრაქტს კლიენტთან ტაილანდში. Vous avez lu le message? მესიჯი წაიკითხეთ? Non, pas encore. Je viens d'arriver. Je n'ai pas encore eu le temps d'ouvrir mes mails. Არა, ჯერ კიდევ არ. Pas encore ნიშნავს ჯერ კიდევ არა. ახლა je viens d'arriver. ახლა ხანს მოვედი. და ჯერ კიდევ არ მქონდა დრო რომ გამეხსნა ჩემი იმეილები. J'espère que ça va marcher. იმედი მაქვს რომ იმუშავებს. Du reste, parce que mon ordinateur vient d'être réparé. ანუ ალბათ რომ იმედი მაქვს რომ იმუშავებს, რადგან ჩემი კომპიუტერი სულ ახლახან შეაკეთეს. Et je me méfie de ces machines. და ამ მანქანებს, ანუ ამ აპარატებს არ ვენდობი. Quentin n'est pas encore arrivé? Quentin ჯერ კიდევ არ მოსულა? Si, il vient d'arriver. Კი, ახლა ხანს მოვიდა. Il a laissé son sac à la réception et il est parti en réunion. მან დატოვა მისი ჩანთა მის მიმღებში და შევიდა შეხვედრაზე. C'est bizarre. Je viens de voir Henri. ეს უცნაურია. სულ ახლა ხანს ვნახე Henry dans les couloirs. დერეფანში. Alors qu'il devrait être à Berlin. სულ ახლა ხან ვნახე Henry კორიდორში, თუმცა ის უნდა ყოფილიყო ბერლინში. Où est-ce que j'ai mis le rapport que j'ai préparé hier? Სად დავდე ის რეპორტი, რომელიც გუშინ მოვამზადე? Je viens juste de le ranger. Et je ne le trouve plus. Je deviens folle, ma parole. ესე იგი, je viens juste de le ranger. ახლა ხან დავალაგე და ვეღარ ვპოულობ. და გავგიჟდები მენდეთ. ეს ma parole გამოთქმა და ნიშნავს გავგიჟდები მენდეთ ან ნახავთ. შემდეგი დიალოგი. Le stress
continue. Stressი გრძელდება. Henriette. Ce n'est pas possible. ეს შეუძლებელია. Mon ordinateur vient encore de tomber en panne. ჩემი კომპიუტერი ისევ აღარ მუშაობს. Tomber en panne ნიშნავს ავარია, შეფერხება, ან რაღაც რო არ მუშაობს. მაგალითად, თუ ამბობთ ma voiture est tombée en panne, ნიშნავს ჩემი მანქანა აღარ მუშაობს. Valérie, tu as essayé de le faire redémarrer? Valérie ეკითხება. Valérie ამ შემთხვევაში ქალის სახელია, რადგან ბოლოში უწერია ე. ეკითხება. ანუ ჩვენ როგორც ვამბობთ გადაარესტარტე, შეეცადე რომ ხელახლა ჩაგერთო, გადაგერესტარტებინა. Henriette, bien sûr, j'ai fait ça, tu vois. რა თქმა უნდა გავაკეთე ეს ხედავ, et puis j'ai appuyé là. მე გავაკეთე, შეხედე და შემდეგ აი აქ დავაჭირე. Appuyer ნიშნავს დაჭერას. J'ai attendu 2 minutes. შემდეგ დავილოდე 2 წუთი. Et c'est tout noir. და მთლიანად შავია, ანუ ეკრანზეა საუბარი. J'en ai assez. Je viens juste de taper tout le rapport. J'en ai assez. შეიძლება ვთარგმნოთ როგორც საკმარისია, აღარ შემიძლია, საკმარისია. Je viens juste de taper tout le rapport. ნიშნავს სულ ახლახან ავკრიფე მთელი რეპორტი. Valérie, attends, calme-toi. მოიცადე, დაწყნარდი. Mais je suis calme. მაგრამ მე უკვე წყნარად ვარ. Tu as appelé Denis, monsieur, je sais tout réparer. Denis, დაურეკე? ბატონ, მე ყველაფრის შეკეთება შემიძლიას? Oui, bonne idée. Tu as raison. კარგი იდეაა. მართალი ხარ. Réparer, როგორც ნახეთ, ნიშნავს შეკეთებას. Allô, Denis, c'est Henriette. Denis, mais Henriette ვარ. Mon ordinateur vient encore de s'arrêter. ჩემი კომპიუტერი სულ ახლახან ისევ გაფუჭდა, გაჩერდა. Attends, je viens de m'apercevoir qu'un câble est débranché. მოიცა ერთი წუთით. მე ახლახან შევამჩნიე, რომ ერთი კაბელი არის გამოერთებული. Branché ნიშნავს შეერთებული, აი, როდესაც კაბელს რაიმეში უშევურჭობთ, მაგალითად USB კაბელს და débranché ნიშნავს გამოერთებული. თქვათ, როდესაც უთოს იყენებთ და შემდეგ გამოაერთებთ დენის წყაროდან, შეგვიძლია ვთქვათ débranché. Pardon, que je suis bête. J'étais dérangée pour rien. Excuse-moi. უკაცრავად. უკაცრავად რომ ვარ სულელი. Bet ნიშნავს სულელი. J'étais dérangée pour rien ნიშნავს არაფრის გამო შეგაწუხე. Excuse-moi, მაპატიე. Denis, ce n'est pas grave. არაფერია. Tu es un peu stressé, non? შენ მგონი ცოტა დასტრესილი ხარ, არა? Moi, pas du tout. Henrietta პასუხობს. მე? საერთოდაც არა.